საგანგებოდ გაშლილ სუფრაზე, რომლითაც ქართულმა ოცნებამ თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვება ცესკოს საბოლოო შედეგების გამოცხადებამდე იზეიმა, საკანონმდებლო ორგანოს მხოლოდ ერთი წარმომადგენელი იმყოფებოდა. გიორგი ერმაკოვის წარმატების სიხარული მხარდამჭერებთან ერთად აკაკი ძნელაძემ გაიზიარა. სანამ ბათუმის მერობის კანდიდატი მილოცვებს იღებდა სოციალურ ქსელში, მისმა მხარდამჭერმა სახალხო კრების ყოფილმა წევრმა უმაღლესი საბჭოს დეპუტატს ჯემოლ ფუტკარაძეს წერილი გაუგზავნა. გიორგი ერმაკოვმა რა დაგიშავათ მას, რომ არ ულოცავთ გამარჯვებას, როგორც შეგეძლოთ გაუწიეთ წინააღმდეგობა ქართული ოცნების კანდიდატებს, მაგრამ მიზანს დიდი მონდომების მიუხედავად მაინც ვერ მიაღწიეთ, ნათქვამია წერილში. საკუთარ გვერდზევე ჯემალ ფუტკარაძე პასუხობს, რომ დავით ნარმანიამის მეგობარია გიორგი ერმაკოვსკი წარმატებას საბოლოო შედეგების გამოცხადების შემდეგ მიულოცავს. დავით ლორია დღეს დამატებით განმარტებებს არაკეთებს. ჯემალ ფუტკარაძე კი უმაღლესი საბჭოს სამდივნოს ცნობით თურქეთში იმყოფება. პრესამსახურის ინფორმაციით ფუტკარაძის განცხადებებზე პასუხის გაცემა სხვა კოლეგებს არ სურთ. რაც შეეხება გიორგი ერმაკოვს, ამბობს, რომ მილოცვები მრავლად მიიღო, მათ შორის უმაღლესი საბჭოდანაც, თუმცა ვისგან გიორგი ერმაკოვმა არ დააკონკრეტა. უამრავი ადამიანი იყო, ვინც მომილოცა, უამრავი ადამიანია, ვინც მილოცავს და მართებულია და სწორია. კიდე ერთხელ ვამბობ და დიდ მადლობას უხდი მათ ამისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ამას შეიძლება გარკვეული დრო დასჭირდეს, რაც შეეხება Facebook-ს, აი Facebook-ის აქტიური მომხმარებელი კი ნამდვილად ვარ, მაგრამ წინა საარჩევნო პერიოდში ვცდილობ არ ვადევნო თვალყური იმ მიმოწერას, რომელიც არსებობს ფიზიკურ პირებს შორის. მაგ საკითხებით არ ვიყავი ნამდვილად დაინტერესებული და დღესაც არა ვარ.